საქართველოში აზიური გაყიდვების კომპანია QNET შემოვიდა. კომპანია, რომელიც იყენებს ელექტრონული ვაჭრობის პლატფორმას, ოპტიმისტურად უყურებს საქართველოში პირდაპირ გაყიდვების ბიზნესის განვითარებას. კომპანიის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ ამ კუთხით რეგიონში საქართველო წამყვანი ქვეყანა გახდება. QNET-ის ახალი სააგენტოს ოფისი თბილისის ცენტრში მარჯანიშვილის 6 ნომერში გაიხსნა. QNET ყიდის სხვადასხვა ექსკლუზიურ და ინოვაციურ პროდუქციას. საქონელი მოიცავს 30 სხვადასხვა ბრენდს 9 განსხვავებული კატეგორიიდან, როგორებიცაა პირადი მოხმარების პროდუქტები, ჯანმრთელობისთვის საჭირო პროდუქცია და საიუველირო ნაწარმი და სხვა. არის ისეთი პროდუქცია, როგორიც არის მაგალითად ბერნარდ ეშმაიერის ექსკლუზიური შვეიცარიული საათები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ QNET-ისთვის კეთდება. ასევე არის პროდუქცია ძვირფასი, ნახევრად ძვირფასი მეტალისა და ქვებისგან დამზადებული ქალბატონებისთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება საიუველირო ნაწარმი. ასევე არის ამულეტების ტიპის ყელსაბამები, სამაჯურები, რომლებიც ეხმარებიან აურის გაწმენდაში. ჩვენი კომპანია უკვე 14 წელია რაც არსებობს, სათაო ოფისი ჰონგ-კონგში გვაქვს, ამას გარდა მალაიზიაში და სინგაპურში გვაქვს ჩვენი წარმომადგენლობითი ოფისი. დღესდღეობით 10-ზე მეტი ქვეყნის ბაზარი გვაქვს ათვისებული, ძალიან მოხარულები ვართ, რომ საქართველოშიც გავხსნიათ ჩვენი კომპანიის ოფისი. დიდი მოლოდინები გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ საქართველო მრავალნაციონალური ქვეყანაა.